თელავში იყო ერთი ეგეთი რესტორანი ლევან, უციკო აფსაიტი ერქვა და რატო ერქვა, იცი? ეხლა აღარ არის იმ ადგილას, სხვა ადგილას გადავიდა. სტადიონი, ფეხბურთის სტადიონი რო იყო, რო გამოხვიდოდი, აი გზას გადმოხვიდე იქ და აფსაიტი დაარქვეს რა. აფსაიტმა და უი, მე აფსაიტი. ხო და კარგი ხალხი მუშაობდა ყოველთვის რა, ეხა თელავი უკუღმა იკითხება ივალეთ. ივალეთ, ესე იკითხება თელავი რა. ხო და ყველას ენდობოდა ეს კაცი რაღაც, მაგრამ ეხა ისეთებიც ხო არის რომ რა აღარც მაქვს და ახლა მოგივა ყელში და შეაწუხა რა ერთმა რა ძალიან თურმე და არ მიცე სტუმრები მყავსო ბიჭო და არ შემარცხვინოთო უთქვია და არაო არაო ჯერო მაიტანეო ის რაცა გაქვო და მოკლედ უარი უთხრა. აი შენ ხარ ჩემი ბატონი, ერთ თვეში აირია ქვეყანა. აღარც ის შემოდის კუპონი რაღაცა, ხო იცი ერთი დღე რო ძალა ქონდა და რაღაც, აი გარდამავალი პერიოდი, აი გაქრა რო გაქრა რა ერთ დილას ყველაფერი და ეს ამბავი ამან რო უთხრა ერთი ჩადებულია გულში. არც არავინ არ შედის ეხლა რა უნდა დახარჯონ, ფული არა აქვთ, ესეც ვერ ამზადებს და ამან გამოუღო კარები და ეს ორდის ხედან ესე და შავი პური გაქვთო, უთქვია და ეს წამოიწია კლიენტებმა და გვაქვო, მეტი ღირცები არ ახართო და აი ეგეთი ხალხია, ჯიგრები.